ჩვენთან არის ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელნო, მამანო, ძმანო და დანო, ყველას აქ ვინც ბრძანდებით შეკრებილები, მინდა მოგილოცოთ ამ სპორტული დარბაზის გახსნა, რომელიც დღეს ჩვენ ვაკურთხეთ, დავლოცეთ ყველა ის ადამიანი, ვინც აქ ისწავლის და ასწავლის ბავშვებს, იმიტომ რომ დანიშნულება ამ დარბაზისა პირველ რიგში არის ბავშვებისთვის, რომ ბავშვებმა მე არ ვიტყვი, რომ ფიზიკური განვითარება პოვონ მხოლოდ, არამედ სულიერი უპირველეს ყოვლისა და სულიერთან ერთად უკვე ფიზიკურიც. და რატომ არის ეს ასეთი თანმიმდევრობით მნიშვნელოვანი? დღეს წმინდა წერილის მაგალითმაც გვიჩვენა. აი სახლის კურთხევის დროს იკითხება ყოველთვის სახარების დაწყვეტი, სადაც მოთხრობილია იმის შესახებ, თუ როგორ შევიდა უფალი ჩვენი იესო ქრისტე ზაქე მეზვერის სახლში. ზაქე, რომელიც ცოდვილი ადამიანი იყო და ითვლებოდა ზოგადად ებრაელთა საზოგადოების, ასე ვთქვათ, მარგინალურ წარმომადგენლად, მისი მსახურებიდან გამომდინარე, ზუსტად აი ამ მეზვერეობიდან, რაც ნიშნავს ბაჟის ამკრებს, გადასახადების ამკრებს. და მაცხოვარი, როდესაც შევიდა მის სახლში, ზაქეს იმდენად დიდი სიხარული ჰქონდა ამის გამო და მანამდეც მას სურდა ქრისტესთან შეხვედრა, რამე თუ გრძნობდა თავის ცოდვასაც, ეტყობა ფიქრობდა ეს ადამიანი ამ თავის ცოდვებზე, რამე თუ როგორც კი შევიდა ქრისტე, ზაქე ამბობს, რომ მეო, ვისაც რამ ცუდი გაუკეთე, ვისაც რამ ზედმეტი გამოვართვეო, მაგას 4 წილად დაუბრუნოვო ყოველივეო. ანუ აღიარა თავისი ცოდვა, უსამართლო ბაჟის აკრეფა, ვიღაცისთვის ზედმეტი, ასე ვთქვათ, თანხის დაკისრება და სხვაც, რასაც ის თავისი ძალაუფლებით აკეთებდა. და აი ამ სიტყვების შემდგომ ქრისტე ამბობს, რომ ახა იქმნა ცხოვრება სახლისა ამისაო. ანუ იტყოდა თუ არა ქრისტე ამ სიტყვებს, რომ ზაქეს მარტო დაეპატიჟებინა თავის სახლში და თქვა თუნდაც გამასპინძლებოდა. ჩვენ ამის მაგალითიც გვაქვს წმინდა წერილში, როდესაც ქრისტე შედის სიმონ ფარისეველთან და სიმონი განიკითხავს მეძავ ქალს, რომელიც ტირის და თავისი ცრემლებით ფეხს დაბანს ქრისტეს. და მაცხოვარი ეუბნება სიმონს, რომ სიმონო, შენ მე შემოვედიო შენ სახლშიო და შენ მე წყალი არ შემომთავაზეო ფეხბანისათვის, ეს წესი იყო, სტუმრის მიღების წესი აღმოსავლეთში. დღესაც არის ეს ზოგიერთ ქვეყანაში შენარჩუნებული. ანუ ქრისტეს შესვლა სახლში ადამიანებთან სხვადასხვა შედეგის მომტანი არის. ხედავთ თვითონ სახარებისეული ფრაგმენტებიდან და ამიტომაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ დღეს ჩვენ ვინათლებით, სახლებს ვაკურთხებთ, შედეგად რა აქვს ესა? შედეგი უნდა იყოს გამოძახილი ადამიანების გულისა. და ეს დარბაზით ზუსტად ამიტომ იკურთხა, რომ გამოძახილი პოვოს ბავშვების გულში. გამოძახილი ღმერთთან, ქრისტესთან ურთიერთობისათვის, გამოძახილი ერთმანეთთან
სიყვარულითა და მეგობრობით კავშირისათვის, წესიერებისათვის, პატიოსანი და შრომის მოყარე ცხოვრებისათვის. ასევე საკუთარი ნიჭის განსავითარებლად, რომელიც ყველა ადამიანს გააჩნია და როგორია ეს ნიჭი ადამიანისა, ამას კიდევ ცხოვრება გამოაჩენს. მაგრამ ყველაფერი უნდა იყოს კავშირში ღმერთთან და მოყვასთან. ამისთვისაა ეს დარბაზი, ამისთვისაა ეს სამრევლო სკოლა, ამისთვისაა ის შრომაც, რომელიც არის გაწეული მამა ბასილის მიერ და ყველა იმ ადამიანების მიერ, ვინც მის გვერდში არის. ეს არის შინაარსი. თორემ სპორტ დარბაზი არავის არ გაკვირვებია და ბევრი სპორტ დარბაზია, სადაც შეიძლება რო იტყვიან ტანი დაიყენოვო. შინაარსი როგორი იქნება? ამ დარბაზის შინაარსი არის ღმერთის და მოყვასის სიყვარულის შთაგონება ჩვენი შვილების გულში და ადამიანების ზოგადად. და ვუსურებ მამა ბასილს, ყველა მასწავლებელს, ვინც აქ იშრომებს და ჩვენს ბავშვებს, რომ მათმა გულმა ეს გამოძახილი პოვოს და ამგვარად იყოს შეკავშირებული ქრისტესთან და მოყვასთან. მინდა დავლოცო დღევანდელ დღეს ის ადამიანებიც, რომლებიც გვერდში უდგანან მამა ბასილს წლების მანძილზე არის და ბატონ ზაურ საგანელიძეს აღნიშნავთ, ბატონ დავით რაზმაძეს, რომელიც აქ ბრძანდებია ორივე. მინდა განსაკუთრებულად დავლოცო ნუგზარ ვანიშვილი, ტარიელ ხიჩიკაშვილი, ვანო ხორგუაშვილი, ფერიცვალების ტაძრის მსახური, მრევლი, უცხო შემომწირველები მრავალი, იოსებ ჟორჟოლიანი, თემურ მანველაშვილი, ვლადი გელაშვილი. შეიძლება ყველა ვერ ჩამოვთვალოთ დღევანდელ დღეს, ან შეიძლება არიან ადამიანები ისეთები, რომლებიც მათი სახელები არც ვიცით. შემოწირეს და დაეხმარენ ამ საქმეში მამა ბასილს. ყველას ღვთის წყალობას და შემწეობას უსურვებ და უსურვებ საკუთარ თავსაც და თქვენ ყველას და ჩვენს ერს, რომ ჩვენი შვილები იზრდებოდნენ სულიერად და ფიზიკურად ჯანსაღ ადამიანებად, ისეთებად, რომლებიც გააგრძელებენ ჩვენი ქვეყნის ისტორიას და შექმნიან მის კეთილდღეობით მომავალს. მერთმა დაგლოცო ძვირფასო ძმანო და დანო და კიდევ ერთხელ ყველას მადლობას მოგახსენებთ და ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს. ჩვენთან არის ღმერთი.